А мы дожд мина, რომ გამოვიყენოთ ჩვენი тригонометრიული ცოდნა და ვიპოვოთ ай ამ მონაკვეთის სიგრძე. ай ამ სიმაღლის სიგრძე, ასე თქვა, ეს სიმაღლე ვიპოვოთ რითი ტოლი. ახლა როგორ შევიძლია მივსვლო ამაზე? Ну, დააკვირდები იმას, რომ მაგელეთად ай ამ სამკუთხედში ეს ყუთიელი სიმაღლე განსაზღვრავს. წარმოადგენს ამ სამკუთხედის სიმაღლესაც და თან აქ კუთხე მაქვს საინტერესო. აქ მაქვს ай ეს კუთხე, რომელიც არის α + β. Машин იქნებ გავარკვიო რომენა ირად sinusi amkutkhis ra aris, imeton rom sinusi to gavarkue, ak miцeria rom ai es gwerdi, romelis hipotenuzs aris am samkutkhetis, ertis toli. Da mashen ubralot pirdapir vipovi ai am simagles. Ratom vipovi pirdapir am simagles, imeton rom sinusi amkutkhis aris es simagle gaqopili ertze, anu sinusi amkutkhis pirdapir am simagles udris. Esaki, siamduleshi gamodis rom me es simagle tu minda vipovo, unda vipovo risi toli aris sinus sinus afas tamatebuli ბეტა. ხო. აი, რისი თオია ეს? ამას თუ ვიპოვე, ზუსტად იმავე სტორლი გამოვა. სიმაღლე, იმიტომ რომ sin(α+β) არის სიმაღლე გაყოფილი 1-ზე, ანუ sin(α+β) არის სიმაღლე. კარგი, ახლა პირველ რიგში გავიხსენებ, რომ ეს რაღაცა სუდრის, ანუ ტრიგონომეტრიული იგივეობა შემიძლია გავიხსენო. ეს გამოსახულება არის იგივე, რაც sin(α)/cos(β) ++ cos(α) ამოღობული sinus beta-ზე. მაშინ ცოტა არ იყოს გამიმარტივდა საქმე ესე იგი, საკმარისია sinus alfa sinus beta cosinus alfa cosinus beta ვიპოვო და მორჩა მიპოვნია ეს. მოდი ნახოთ, შევძლებ თუ არა მაგას. ეხლა sinus alfa-თი დავიწყოთ. მაშინ შევხედოთ აი ამ წيتელს ამ სამკუთხედს. ამ სამკუთხედში ყველაფერი ვიცი და sinus alfa იქნება რა? sinus alfa sinus alfa იქნება 0.5 შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, რაც არის 1. ესე იგი, გამომივიდა sinus alfa 1/2- ისტორი. შვენიერი კოსინუს α ამოვეს ამ ფრჩხეთში. იქნება ფესვის ამ მეორედი გაყოფილი 1-ზე, რაც არის პირდაპირ ფესვის ამ მეორედ. ესე იგი, sin-ს და cos-ს α-სთვის გავარკვიეთ, ახლა β-სთვის გავარკვიოთ. sin β იქნება მოპირდაპირე, ანუ 0.8 გაყოფილი ისევ და ისევ 1-ზე, ანუ პრინციპში დავწერ რომ პირდაპირ 0.8 არის 1-ზე გაყოფილი, რომ გარდავწერო. აა ესე იგი, sin β გამომივიდა 0.8 და ანალოგიურად cos β გამომივიდა მიმდებარე გვერდი, ანუ 0.6-ს გაყოფილი ჰიპოტენუზაზე რაც არის 1, ამიტომ პირდაპირ მიიმდება რა გვერდი სტოლი, ანუ 0.6-ის. მაშინ უბრალოდ ჩავსვათ ეხლა ეს CD-ები აი ამ გამოსახულებაში და ეგ არის. კარგი, ეს სტოლი იქნება ეხლა ეგ. ეს სტოლი იქნება, და ეხლა ქვემოთ გავაგრძელებ. sin α არის 1/2. cos β არის 0.6. შემდეგ ამას უნდა დაუმატოთ cos α, რომელიც მივიღეთ, რომელიც ფესვის ამ მეორედი. კამბროლებული სინუს β-ზე რომელიც არის 0.8. 0.8. ესე იგი, საბოლოო ჯამში მივიღებთ რამდენს. ეს იქნება 0.3 და ეს იქნება 0.4 ჯერ ფესვი 3. იმედია არაფერი მიშლება და ხო, მე მგონი არაფერი მიშლება. ან შეიძლება ეს ცოტა სხვანაირად წარმოვადგენნო, ასე ეს არის 3/10 და ეს არის 4/10, ამიტომ ეს იქნება 10 ქვემოთ და ზემოთ 3 დამატებული 4 ფესვი 3. გამოგვივიდა ესე იგი რომ აი ამის სიმაღლე ანუ იგივე sin α-ს beta არის 3 + 4π/3 შეფარდებული 10-თთან